როგორ აფასებთ გამგებლის გადაწყვეტილებას თანამშრომლებისთვის დრეს კოდის დაწესების შესახებ? მე მგონი სწორი. სწორად მიმაჩნია. არ არის, არ არის მიღებული ასე საზოგადოებაში, ასე დახეული ჯინსებით, ელასტიკებით, დეკოლტეებით და ასე შემდეგ. ნორმალურობა ყველაფერში საჭირო. ეს არის სერიოზული ორგანიზაცია და ადამიანიც უნდა გამოიყენებოდეს შესაბამისი თანამდებობის და შესაბამისი მოვალეობის შესრულების გამო. აი შესაბამის შესაძლებლობაში რას გულისხმობთ მაგათ? შესაბამისი, ის არის სერიოზული ორგანიზაცია, რომელშიდაც მისგან უნდა მიიღოს დანარჩენმა ირგვლივ მყოფმა, თუნდაც ახალგაზრდობამ, რაღაც გარკვეული ეთიკის ნორმები. რა მნიშვნელობა აქვს გამგეობაში ვმუშაობ თუ საკრებულოში? ჩარჩოებში რატო უნდა ჩავჯდეთ, როდესაც უბრალოდ მოქალაქეები ვართ და ნებისმიერ ადამიანს გვაქვს უფლება როგორც გვინდა ისე ვიაროთ. მიღებულია კი სწორი გადაწყვეტილება ნახავთ, რომ ინტელიგენტები უფრო ჩასული უნდა იყოს, არა სპორტულად, არამედ როგორც ინტელიგენცია ეფერება. ყველაზე დიდი აბსურდი ის არის, რომ ამით გამგეობამ უნდა დაიცვას ზნეობრივ ეთიკური ნორმები, რომელიც გამგებლისთვის შეიძლება სხვა რაღაცა იყოს ზნეობა, გამგეობის რომელიმე თანამშრომლისთვის სხვა, ჩემთვის კიდე სხვა და რაც მთავარია, ცალსახად იკვეთება ამ ბრძანებით გენდერული დისკრიმინაციის ნიშნები და ერთგვარად ეს ბრძანება შეიძლება შეფასდეს როგორც სექსიზმის ერთ-ერთ გამოვლინება. წუხელ გადაცემაში რო ვნახე ზუგირის გამგებლობის უფროსმა რო თქვა შარვალებით რო შემოდიანო და იმით რომ ძალიან კარგია, კაბა უნდა ეცვას ქალს, კაბით უნდა დადიოდეს და ბიჭი შარვალით უნდა დადიოდეს. ძალიან სწორი აზრია. გამგებლობა გახლავთ საჯარო სამსახური, რომელიც მოთხოვნებს უნდა პასუხობდეს მათ შორის ჩაცმულობის ეტიკეტითა და სტილით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მიუღებელია გამგებლობის შენობაში თანამშრომელი მოვიდეს, ასე ვთქვათ, სპორტული ან ნახევრად სპორტული ან ეთიკურად მიუღებელი ჩაცმულობით, ვარცხნილობით. გარკვეულწილად საზოგადოების მხრიდანაც ამოსული ესეთი მინიშნებები იყო.